ერთი რამ რაც სრულად ერთიშოვნად შეგვიძლია ვთქვა, არათუ ერთი წლის თავზე შეგვიძლია უკვე 2-3 თვის თავზეც გვეთქვა და არის ცალსახა არის რომ ვლადიმერ პუტინმა თავისი ამოცანა ვერ შეასრულა, სწრაფი დაცემა კიევის ხელისუფლების ცვლა უკრაინაში და სრულად რუსეთის მარიონეტ სახელმწიფოდ ქცევა უკრაინის არ გამოვიდა. ეს გეგმა ჩაიშალა, ეს არის სრულად ერთი მნიშვნელოვანი პრეცედენტო წინააღმდეგობა აჩვენა უკრაინამ, რაც სიმართლე რომ გითხრათ, მიკვირს რატომ ვერ გათვალა რუსეთმა. იმიტომ რომ წესით ისინი ძალიან კარგად უნდა იცნობდნენ უკრაინელ ხალხს და ამ ქვეყანას, მაგრამ როგორც ჩანს, სწორედ ეს არის ავტორიტარიზმის იმპერიალისტური აზროვნების მთავარი შედეგიც, რომ აი ესეთი ძალიან ჩვეულებრივი ამბავი შეიძლება გამოგრჩეს უცებ, იმიტომ რომ თავად სხვა დღის წესრიგი გაქვს. სამწუხარო მთელ ამ პროცესში უბრალოდ კარგი ამბავი კიდევ ერთი გარდა იმისა, რომ უკრაინა გადარჩა, არის ის, რომ უკრაინის ომის ფონზე სრულიად უპრეცედენტო ერთად დგომის მაგალითები შექმნა დასავლეთმა, დიდ გლობალურად დასავლეთმა, იმიტომ რომ ზოგიერთი ჩვენგან აღმოსავლეთით არის იაპონია, მაგალითად ავსტრალია, მაგრამ დემოკრატიულმა სამყარომ ჩვენ ნახეთ, რომ ნატო, სადაც ევროკავშირიც, სადაც მანამდე არსებობდა მათი შიდა პოლიტიკურ საკითხებზე გარკვეული შეუთანხმებლობები, სრულიად ერთმნიშვნელოვნად გაერთიანებული არის უკრაინის და შესაბამისად ევროპის უსაფრთხოების დასაცავად, მაგრამ ცუდი ამბავი ის არის, რომ მთელ ამ პროცესში საქართველო გამოჩნდა როგორც რაღაც აი პატარა ბავშვები რო გაბრაზებულები იქცევიან და მუდმივად ჯიბრით და ჯინით ლაპარაკობენ, აი ესეთ მოთამაშეთ საქართველო, რომელიც რომის ტერიტორიების ნაწილიც იმავე ქვეყანას აქვს ოკუპირებული, ვინც რუსეთში უკრაინაში აგრესიას ახორციელებს და სამწუხაროდ სრულიად ამოვარდნილია აი ამ ახალი ევროპის ახალი უსაფრთხოების არქიტექტურაზე დებატებიდან, დისკუსიებიდან, იმ უზარმაზარი უპრეცედენტო მხარდაჭერის პროგრამებიდან, რომელიც მოლდოვასთვის, მათ შორის არა მხოლოდ უკრაინისთვის, დღეს მუშავდება ჩვენს პარტნიორ სახელმწიფოებში და ეს რა თქმა უნდა ძალიან სამწუხაროა. კი, ორი მთავარი მიზეზი ვფიქრობ აქვს ამ მოვლენას, ერთი შიში, რაც ნამდვილად არ უნდა გამოვრიცხოთ, როდესაც ხარ უცოდინარი, უცოდინრობას თან ახლავს შიში. იმიტომ რომ არ შეგიძლია გათვალო, არ შეგიძლია ანალიზი გააკეთო და ეს არის ბუნებრივი, სამწუხაროდ ხელისუფლებაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ ბუნებრივი პროცესი. და ანუ ერთი ნაწილისთვის ეს არის ნამდვილად გულწრფელად მჯერა, შიშით გამოწეული, მაგრამ რა თქმა უნდა საქართველოს ხელისუფლებაში არიან ადამიანები, რომლებსაც სრულიად ერთნიშოვანი დღის წესრიგი აქვთ, თუ აქამდე ვინმე ეჭვიეპარებოდა, დღეს უკვე ვფიქრობ, რომ ეს სრულიად გამჭვირვალეა, გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ აი იმ სახელმძღვანელობით პირდაპირ რუსეთში, კრემლში, კაგებეში, თუ რა თქვია ახლანდელ კაგებეს, დაწერილი სახელმძღვანელობით ხელმძღვანელობენ უკრაინაში რუსული აგრესიის ფონზე მთავარ ამოცანად საქართველოს ხელისუფლებამ დაისახა ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის დემონიზაცია საქართველოში მათი ქვეყნის მტრებად, ჩვენი ქვეყნის და ეროვნული ინტერესის მტრებად გამოცხადება და შემდეგ ყველა იმ ორგანიზაციის ადამიანის მედია საშუალების, რომლებიც ბედავენ და დასავლური ევროპული საქართველოს ადვოკატები არიან. ბატონო თინა. აკარგვინებს, აღარ ვიცი უკვე რამდენად სწორია ეს სიტყვა და რამდენად არ ვართ უკვე დააკარგინას მდგომარეობაში. სამწუხაროდ ძალიან პატარა არის ის ხაზი დარჩენილი, რომელიც გადასაკვეთი აქვს საქართველოს ხელისუფლებას აკარგვინებიდან უკვე დააკარგვინამდე. მე მაქვს ძალიან ცუდი განცდა ამ სტატუსის მიღების პროცესში, რომ სამწუხაროდ ვფიქრობ, რომ პრობლემები გაცილებით უფრო დიდი გვექნება, ვიდრე ახლა ეს ჩანს. ხალბატონი თინა, ირაკლი კობახიძემ გუშინი მეტის ეთერში განაცხადა, რომ ეკა ბესელია, ხუხაშვილი, გახარია, კახაოქრიაშვილია იყვნენ ვანო მერაბიშვილის აგენტებიო ქართულ ოცნებაშიო და მე როცა დაიწყესო მამონებლობაო ჩვენ მივხვდით და გავუშვით ისინი პარტიიდანო. თქვენ თუ ხსმენიათ საერთოდ? ხუხაშვილი პარტიაში საერთოდ არ ყოფილა, დავიწყოთ აქედან და ვერსაიდან გავუშვებდა და კობახიძის გასაშვები მას არაფერი არ ქონდა, იმიტომ რომ მასთან ურთიერთობა წარასოდეს არ ქონია ძალიან სასწილო. ეს საკუთარ თავზე მაღალი წარმოდგენები რომ შეექონებათ ხოლმე, ეს ძალიან სასწილო ყოველთვის. ხო არა, რა თქმა უნდა, ეს სისულელეა. ეხა ვერავის ადვოკატობას ვერაფერში ვერ დავიწყებ, მაგრამ
ერთი რამ რა ზუსტად ჩემს და გითხრათ ის არის რომ კუბახიძეს არავინ არ ეკითხება, არ ეკითხებოდა და დღესაც არავინ არ ეკითხება ეს გასვი ტიპის გადაწყვეტილებების მიხედვით. ანუ რამდენად რეალურია ხა იგახარიას აგენტობა, იგახარია რომ ვერებიშვილის აგენტია მაგალითად. ხო, არა, არც ერთი წამით არ შემიძლია მაგის დაშვება, მე გახარიასთან სხვა პრეტენზიები მაქვს, მაგრამ ეგ არ არის იმ პრეტენზიებში. და ეს 24 ხვენდელ აქციასთან დაკავშირებით ხალხთანაც თქვენ თუ იქნებით ამ აქციაზე და დანიშნულობა. რა თქმა უნდა, თავისთავად ხადია, ხვალ არის უკრაინაში რუსული აგრესიის წლისთავი. ამიტომ ჩემთვის სრულიად ერთმნიშვნელოვანია, სად უნდა ვიყო ამ დროს იმისათვის, რომ წამცირედით, რა თქმა უნდა, ახლა თბილისის ქუჩაში გამოსვლით რაღაცა დიდ ეროვნულ ამოცანებს ვერ გადავწყვეტ ზუსტად ვიცი, მაგრამ იმ ტიპის სოლიდარობა მაინც ვაჩვენოთ, რაც შეგვიძლია ჩვენ აქ თბილისში. ხო, რა თქმა უნდა, აქ რამოდენიმე სცენარი შეიძლება განვითარდეს მოვლენები, ერთი იმ შემთხვევაში თუ პრინციპულად ორგანიზაციები უარს სიტყვიან აგენტებად დარეგისტრირებაზე, მედია ორგანიზაცია იქნება თუ არა სამთავრობო არ აქვს მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ეს პროცესი ხა გზავნ თუ არ ველაპარაკო, ბოლოში მივა ამ ორგანიზაციებისთვის რეგისტრაციის გაუქმებამდე და მათ დახურვამდე. იმ შემთხვევაში თუ დაემორჩილებიან და მაინც დარეგისტრირდებიან აგენტებად ეს ორგანიზაციები, უკვე სხვა ტიპის საფრთხეები გაჩნდება, იგივე დონორებთან ურთიერთობაში მაგალითად. რუსეთში მაგალითად როგორ მოხდა ის, რომ დონორები წავიდნენ? ესე კი არ უთხრა ვინმე, რომ აბა ეხლა კარი დაიხურეთ და წადით. ზუსტად ამ ფორმით მოხდა. ჩვენ ყველა ვავსებთ დეკლარაციას, როდესაც მიმართავთ პარტნიორი ქვეყნებს დაფინანსებისთვის, სადაც უნდა ჩაწერო ვინმეს ვალი გაქვს თუ არა, დანაშაული გაქვს ჩადენილი თუ არა და დღეს ძალიან თამამად ვამბობთ არას და ვაწერთ ხელს ამ დეკლარაციას. ხვალ ეს ესეთი მარტივი აღარ იქნება და მე ეს ბუნებრივად იწოვს იმ პროცესს, რაც რუსეთში მოხდა. უკვე გქვია და ჩაწერილი გაქვს. ერთი კი, ერთი კი თქვა აი გობახიძემ რა დაიწყო ხალხებთან ძინა აი აგენტებად ხალხის შერაცხვა. აი რა არის გობახიძე? დღეს ხუმრობდით, ცით ბევრნაირი მიზანი შეიძლება იყოს და ხუმრობით მიზანი ის არის, რომ ეთქვა იმდენი ვეძახეთ რუსეთის აგენტები ხართ, რომ გადაწყვეტას, რომ ჩვენ ამერიკის აგენტები უნდა გვეძახოთ, რა ვიცი. სერიოზულად არ შემიძლია მაგ თემას მართლა უკვე იცით რა არის. მე მათ ტყუილებზე ვაპირებ ძალიან სერიოზულად ვილაპარაკო და ყოველჯერზე როცა ტყუილს იტყვიან, თუ მედიაში მექნება საშუალება, ეს ტყუილი ავხსნა, რატომ არის ტყუილი და რატომ არ არის სიმართლე, მთელი ეს დისკუსია, რომელიც ხელისუფლებამ წამოიწყო ამ კანონთან დაკავშირებით, მაგრამ ეხა აგენტს რომ დამიძახებს, ამაზე სერიოზულად ვერ ვაკეთებ კომენტარს. აი ეს აგენტები, ანუ პარტიაში ერთი კითხვაც, აი პარტიაშიო ვინც იყვნენო მაშინო ქართულოს ნებაში, ყველა მიცოდაო ამათი აგენტობის ამბავია და თქვენ ხსმენიეთ რამე, ანუ ხო და მაგას გეუბნებით, ეგ პარტიაში გვიან მოვიდა და მე მე აღარ ვიყავი და ამიტომ მაგ პერიოდში ერთმანეთს არ დავემთხვე და არ ვიცი და მანამდე არ ყოფილა. კი, მადლობა.